გამარჯობათ მეგობრებო, ყველას მოკითხვა, ბედნიერება, სიხარული და რა თავია ღმერთთან ვიყო და უფალი იყოს ჩვენთან. აი ცოტა მერიდება, მაგრამ თქვენ დაუბრუნდით ჩვენ ვიდეო გადაღებებს. ახლა იმიტომ რომ მე რაღაც აი ძალიან მერიდება რა, დაუბრუნდით ცოტა ისეთი სიტყვა. ვითომ ეხლა დიდი ღირებულების ადამიანი და ისა ვარ, მაგრამ მართლა დაუბრუნდით. იმიტომ რომ გახსოვთ მე წინა ვიდეოებში თქვი რომ ახან ომი დაიწყო და ამერიკამ დაასხო ირანს. გულათილად ძალიან დავიძაბე, იმიტომ რომ მიფიქრე რომ ძალიან დაიძაბებოდა სიტუაცია და ძალიან ამხელა მასშტაბის ოპერაცია ეწყება სამხედრო კუთხიდან გამომდინარე. ბევრი უბედურებები და ბევრი რაღაცა ხდება, ხო და მე ჩავთვალე რომ ეს არ შეიძლება ხა ჩვენი არხი რა არის, ხო, ხან იმას ვაჩვენეთ, ხან ამას ვაჩვენეთ, იმას და ცოტა გართობასავით გამოდის და ბევრ სერიოზულ თემებზე ვლაპარაკობთ, მაგრამ მაინც ჩავთვალე რომ დისკომფორტი იყო და მე ვთქვი რომ ცოტა ხანი დაველოდებით სიტუაციას, როგორ იქნება, ამოხდება და მე განვაგრძობ. და აი ეგ მომენტიც მოვიდა და მე ჩავთვალე რომ შეგვიძლია განვაგრძოთ ჩვენი ვიდეოები. ნუ რა თქმა უნდა იმას ვისაც მოსწონს, ვისაც ვინც რაღაც კარგს ღებულობს ჩვენგან და ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს და კაი ამბიცია რომ ჩვენი ვიდეოები იყოს ადამიანებს დადებითად მოხდავდეს და ადამიანები ვინ ჩვენ ვიდეო როლებს უყურებს დაიმუხტოს კარგად, დაფიქდეს და რაღაცა სარგებლობა მიიღოს. კი, შეიძლება ცოტა ამბიციური განაცხადია, მაგრამ მე პირდაპირ ვიტყვი აი გული და გულწრფელად ვიძახი რომ ძალიან მინდა რომ ჩვენი ეს ვიდეო რგოლები ჩვენ როგორც ვამბობ ნატურალურად ბუნებრივად ჩვენ წინასწარ არაფერს არ გეგმავთ, არაფერს რაც თავში მოგვივა და რასაც ვიღებთ, იმას ვიღებთ და ჩვენ გულწრფელად ყოველ შემთხვევაში მე და თქვენც ერთად ვიძახით გულწრფელად უზიარებთ ჩვენ ფიქრებს და აზრებს და მე მგონი კარგია და ნუ რა არის ჩვენ როგორ ვამბობთ ხოლმე ტირე უნდა გავლოთ ნუ ცხოვრება ტირე უნდა გავლოთ ისე რომ ერთმანეთს მოვეფეროთ მოვესიყვარულოთ და ჩვენ ვიდეოებს ყოველთვის გაზრდევს სიტყვა გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და აქედან გამომდინარე ეს არის ჩვენი ძირითადი მთავარი მიმართულება გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. ეხლა მე ვარ ლუიზიანაში, ერთ ჩემ კაი საყვარელ შტატში და ცოტა ესეთი ადგილებია, თან ვიარო და თან სათქმელის თქვა. ეხლა ჩვენი ვიდეოები თავისებურად ძირითადად მაინც ტრაილერის როლიდან გამომდინარე პრობლემებს ვაჩვენეთ, მაგრამ ვეხებით ფილოსოფიას, ლიტერატურას და სამწუხაროდ გინდა თუ არ გინდა, მაინც მოგვიწევს პოლიტიკაზე საუბარი. ჩემი წინა ვიდეოებიდან გახსოვთ მე ვთქვი რომ ერთი დღე ავირჩიო და ვილაპარაკოთ პოლიტიკაზე, პოლიტიკურ მიმდინარე პროცესებზე და ვიფიქრე რომ აი მოდი სამშაბათობით გავაკეთოთ ეს და სამშაბათობით ჩვენ განვიხილავთ ჩვენებურად, მელი პოლიტიკური მიმომხილველი მე ვარ, მაგრამ ნუ გინდა არ გინდა ამ რეალობაში ვარ და ჩვენებურად განვიხილოთ, იმიტომ რომ მაგის გარეშე არ გამოვა. აქედან გამომდინარე პოლიტიკა ეხლა ყველა ლაპარაკობს ომზე და ფაქტობრივად ეს ირანის ომი დავაკვირდა მე ძალიან ბევრი ინფორმაციას ვუსმენ და მე რა ვიფიქრე, საინტერესო იქნება ეხლა ჩვენ ამერიკაში ვარ და უბრალო რაღაცებს ვაჩვენებ, უბრალო სიტუაციებს ვაჩვენებ და საინტერესო იქნება ამ დაძაბულ გარემოში, ამ დაძაბულ პოლიტიკურ სიტუაციაში ამერიკაში როგორ ცხოვრობს ხალხი, ჩვენ როგორ ცხოვრობთ, რას ვაკეთებთ, რას ვფიქრობთ და უბრალოდ რა ხდება ასეთ მდგომარეობაში ამ ქვეყანაში და საერთოდ მსოფლიოში. სანამ განვიხილავ ამ პოლიტიკურ სიტუაციას, რაც აქ არის, რაც ხდება, მე აი დედას ვიცავ, აი დავიღალე რა, უკვე აი გაგებით ვიძახე რომ მე მაინც რაღაც განცხადებასავით მინდა დავწერო, მაგრამ დავწერო მე უნდა ვთქვა, მაგრამ
მე ვამბობ ამას მეგობრებო, აი ხშირად ვამბობ მეგობრებო, იმიტომ მე რასაც ვლაპარაკობ, მართლა მეგობრულად ვუდგები ყველაფერს, იმიტომ რა არის მეგობარი? მეგობარი არის მეგობრობა, მეგობარი, მეგობენ ერთ საერთო იმაში არის ის, რომ ერთმანეთს გავაუწყიდე და მე ახლა რასაც განვაცხადებ, შეიძლება ცოტა საყვედურივით იყოს, მაგრამ მე ამას ყველაფერს ვამბობ მეგობრულად, იმიტომ რომ რეალობაში რასაც ხედავთ ამ პოლიტიკურმა მიმდინარეობებმა და გემოვნებამ და მიმართულებამ ადამიანები გადაკიდეს ერთმანეთს, ხო? ცოლი ქმარს არ ელაპარაკება, მეზობელი მეზობელს აკიდებენ, აფურთხებენ, მარაში ვართ და მეც არ მინდა ჩვენი არხიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ასეთ გომორებაში ჩავარდეთ, მე ისე და ისე მეგობრულად მინდა მოგმართოთ ყველას და აი ვიტყვი ჩემს სათქმელს. სათქმელი ჩვენ ყოველთვის ვამბობთ ხოლმე, რომ ეხლა გასაგებია მე ძალიან დიდი მადლობა პირადად ეხლა რომ არ ჩანდი 1-2 დღე ძალიან ბევრი ადამიანი დამიკავშირდა და აკაკი მოდი ძელი ვიდეოს ყურება იმ უაზრო ადამიანებს რაღაც კომენტარების გუჩვენ, ნუ გაღიზიანდები, ნუ მიაქცევ ყურადღებას და ნუ რა თქმა უნდა ეს ჩემ მხარდაჭერაა და დიდი მადლობა ამისთვის, მაგრამ მე მაინც ვიტყვი რომ ეს ჩვენ როგორ ავართ ხო? თუ ვიღაცა იგინება, ილანძღება, იმას ვლოკავთ აუცილებლად და მე ეს ძალიან ბევრჯერ მithქვია და ამას შედეგზე გავედით ამაზე, იმიტომ ჩვენი არხი თუ კომენტარები ასე თუ ისე მაინც არ არის უარყოფით და დამუხტული და ეცეთი აქ მისამართი არ შემეშალოს სადაც რაღაც ნავიგატორი არასწორად მაჩვენებს და ერთი მოდი გავიდეთ ეს სწორი გზა ვნახოთ და მე გავაგზავნოთ ჩვენი საუბარი. ჩვენ როგორ ვამბობთ ნატურაში და ბუნებაში ყველაფერი, ისა ბუნებრივად ყველაფერი. ზოგი არის ხომ ეს ნავიგატორი სწორად არ გაჩვენებს და ფიქრობ არ დაეკარგო რა. ვა, ჰამბურგია ამ დასახლებას ლუიზიანაში. 7 საათია. ადა როგორ მწვანეა და როგორ სითბოა 25 გრადუსია უკვე სითბო და რატო არა დამწვანებული მიქრის, მაგრამ ვირაში უკვე დამწვანდება ყველაფერი. აი როგორ სახლებია ლუიზიანაში. ერთ-ერთი ყველაზე კაი შტატია, მაგრამ ღარიბ შტატად ითვლება და მაცხოვრებლებიც არ გამოირჩევიან ძალიან მდიდარი სახლებით და ასე შემდეგ. აი ხარი სადღაც შესახვევი და გამორიცხები არ შემეშალოს ეს. სახლების ცენტრი გავიაროთ. Continue on East St. Louis Street. ავაგზელოთ, მაგრამ მაინც ეს სტილობის გულისთვის მაინც სათვალეებით არ არის ლამაზი. ხო და რას ვამბობდი? აი ახლა გასწორდა გზა, ერთი 50 მილი მივლიეთ და სათქმეს მოვასწრეთ. ხო და რას ვამბობდი, ხო? სამშაბათობით ანალიზს გავაკეთებ და სანამ ანალიზს გავაკეთებ, მე მინდა მაი პატარა განცხადებასავით, არ არის განცხადება, ეს ჩემი მეგობრული. უბრალოდ ჩემი თხოვნა რა. გული და სული თხოვთ, აი ჩვენო მაყურებლებო. ნუ ვინც ძველი მაყურებლები არის, იმათმა იციან ჩემი ბუნება, მომავალი მაყურებლები რომ. აი რაღაცას რო ვიტყვი, გაანალიზეთ. ეხლა მე დიდი ანალიტიკოსი არ ვარ, მაგრამ ჩვენ როგორ ვიღეთ ვიდეოებს, რომ ვაჩვენებთ იმას, რაც არის, არც მარცხნივ, არც მარჯვნივ. ეხლა მე ის მომწონს, არ მომწონს, ამას არ ვცდილობ. ჩემ მას რა თქმა უნდა ვამბობ, მაგრამ ყოველთვის ვცდილობ ვიყო ობიექტური. მაგრამ სამწუხაროდ ეთქვა ვერ გებულობენ ადამიანები, მე რას ვამბობ და
ესე იგი რაც იმას მოსწონს თუ მე იმის აზრი არა ვარ ან უბრალოდ აზრიც არა მაგას არ ვაჩვენებ მე იმის აზრი ვარ თუ მაგას ვეთანხმები თუ არ ვეთანხმები მაგრამ ისა თulis ახლა მე მის გემოვნებაში არ ვждები თავს უფლებას აძლევს რომ მაგინოს და ამათ ხო ბლოკად ეს გასაგები რომ რაღაცა შეურაცხყოფა მომაყენოს დამამციროს და მე ვცდილობ რომ პასუხი გავცე ვცდილობიანად და მაინც არ ჩერდება და მე ვეუბნები კაცო შენ ახლა ვერ გებულობ აი ასე გააკეთეს გითხარი და მომშორდი ცოტა ბოდიში ახლა მე ცოტა ამივარდა სიტყვა არ მოგწონს ჩემი არხი გადათე და წადი არა მაინც ვერ ისვენებს და ამ შემთხვევაში ვეუბნები კაი რახან შენ ჩემთან ვერ გებულობ და ჩემ რაღაცნაირად იმას მეხები ისე თემებს რომელიც მე შეურაცხყოფილად ვხებულობ მაშინ მოდი შემხდი სადაც გინდა ვითანაც გინდა დავждეთ მაგიდასთან და ვილაპარაკო და გავარკვევთ ვინ არის და მაინც და ასეთმა მეთოდმა სხვათა შორის გაამართლა მეგობრებო რომ ვეუბნები ხო რაღაცას ვერ გებულობ მე მინდა შენ მეგობრულად აგიხსნე ის სიტუაცია და შენ მე რომ მე აქ ლანძღავ თათხავ და კაი გასაგებ ვერ გებულობ არ გებულობ არ გინდა 1000 ვერსიებია ხო მოდი დავждეთ და გავარკვიოთ ხო მე არ თავში ჩაგატყავ არაფერი და ამ მეთოდმა გაამართლა მეგობრებო ძალიან ბევრი იცით ხო უმეტესები ასე ტიპები ვინ არის სახე და გვარი აწერია არც ისა ზემოთ აწერია ჭპ რაღაცები და ისინი ქრებია და ერთი ხრი კარგია და ასეთი იწმინდება ჩვენი ის მაგრამ მაინც აი არ ჩერდება ეს ხალხი და მაინც რაღაცნაირად გეხებიან და მერიდება ერთი და იგივეს ლაპარაკობ მაგრამ მოდი ერთ ორ მაგალითს გეტყვით და მე უკვე ამ ჩემს საქმეს ვიტყვი და მე გავაგზავნე ჩვენი პოლიტიკური ანალიზი ეხლა მოგეხსენებათ მეგობრებო მე სულ იმას ვიძახი რომ ჩემი აზროვნება ჩემი განათლება და ჩემი ყოველი სიტყვა ბიბლიაზე და წმინდა წერილზე დამყარებული ცოდნიდან არის გამომდინარე და მე თუ რაღაცას ვამბობ ამ ბიბლიის ფილტრიდან გამომდინარე ვლაპარაკობ რა არ ვიცი ხა კარგია თუ ცუდია ასეთი ამბიცია მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვცდილობ რომ არ ჩავიჭრა და აქედან გამომდინარე მოქმედებს ყოველი ჩემი მოქმედება ცხოვრება ლაპარაკი სიტყვის გარჩევა ანალიზი ყველაფერი იქიდან მოდის იცით ხო ამას ჩვენ არაერთხელ მithქვავს გინდა პოლიტიკა და ყველაფერი და მოდის ასეთ კარგი რა შენი ბიბლიაზე ჩვენც აქვს ბიბლია წაკითხული და ის პოლიტიკური მდგომარეობა რომ მოდის რაშუაშია პოლიტიკა ბიბლია ყველას თავის საქმეა მე ვთხარი მე ვამბობ ხოლმე რომ ყველაფერი ეს სამყარო შექმნილია უფლის მიერ ყველა მორწმუნე ამას იძახით და რაც კანონები ხდება და რაც ხდება ყველაფერი მეტის მიერ არის დაშვებული არა შენ არ იცი ბიბლია შენ ვიღაცა ბნელი ხარ რა უნდა უპასუხო ამ დროს კარგი მეთქი ხო და всё მაშინ მეუბნები ხო ხედავ თუ ვერ ვუგებთ მაშინ აი შეურაცხყოფას შენ ვიღაცა ისახარ ჩამორჩენილი ხარ ბნელი ხარ საპატრიარქოს ვიღაც რაღაც ლანძღვა გინება მე თქვი გადართ და არ ეშვება რა მე ახლა რა უნდა თქვი ახლა ვანებებ თავს გასაგებია ეხლა თქვენს დარწმუნებულება ბევრი მეთქოს ნუაქცევ ამას ყურადღებას მაგრამ ასეთი ტიპები ვეუბნები წადი არხიდან წადი რა რატო ვისა რა მაინც არ გეშვება ანა ესეთი რაღაცები გეუბნებიან აი შენ ამერიკაში ცხოვრობ ამერიკამ ამდენ რაღაცა გაგიკეთა და რატო აგინებ ამერიკას რატო აგინებ ტრამპს მე ვთხარი ვეუბნები ერთი მაგალითი ერთი ფაქტი ან მომიტანე სად ვაგინებ სად ლანძღავ არა თითქმის აგინებ და გედავება ბიჭო ფაქტია არა მაგრამ ჩემი აზრია მე თვითონ ვცდილობ რომ არადროს ზედმეტი არ ვაკადრო მაგრამ ხა ჩემი აზრი ჩემ ასაც ვცდილობ რომ ლაკონურად და დილობის ფარგლებში არა შენ აი მეთქი დამანებე თავი რა და ვეუბნები კაი მოდი რა შენ ეთქვა ვერ გაგეპინებ მე შენ და მოდი შემხდით და მე იქიდან შევინახარ პირის და ვახ დუში და უკვე გძნობ რომ ვერ არის და მე რო ვეუბნები რომ შემხდი და მე რო ხედავ რომ ბლოკავს და ქრება იქიდან არხიდან და ვა მეთქი მადლობა ღმერთს
ან ესენი ხო არიან, აი ესე იგი შენ ამერიკას ან სიტყვებში ხა ბევრჯერ არის ხომ ახლა ირანში ხო მოკლეს ახლა ეს აიათოლა და რაღაცა ირანის რაღაცა პოზიციას რო ვამბობ, ის ჩაძაღდა და ჩაძაღლებულების ხარესა ხარ შენ, ჩაძაღლებულების ხარესა ხარ. მე ვამბობ, კაცო, მე რა შუაში არ მასე რომ მელაპარაკებ ჯერ ესეთი ამ სიტყვებს აი ნუ წავშით კი არ მივიღეთ, მაგრამ რატო რეალიქს რატომადებ? აი რუსეთის მომხრე ხარ, იმის მომხრე ხარ. აი პუტინისტი ხარ, პუტინი ვერ მოვაშორე, მე ვთხარი მეთქი მოусმინე. მეუნები მე თუ შენ აზრი ვერ გამოგა, მეგობრებო რომ მე რა გინდა ჩემ თავი დამანებ. მე ამას არა ასეთი ხარ, ისეთი ხარ, ნუ თავისთავად მე ახლა არ და ისე მეუნები მოდი შემხვდი და ქრება რა. ნუ საერთოდ ჯამში მეც რო არ შეგაწუხოთ მეგობრებო. მე თქვენავად მივიდეთ მე რასაც ვამბობ, მასაც მეწყვით ახლა თქვენ კაი ნუ მიაქცევ, პროტოკოლს ნუ მიაქცევ, მაგრამ მე ისე და ისე ვამბობ მეგობრებო. მე არავის ხარეს არ ვარ, მე ვარ საქართველოს ხარეს. თუ რაც საქართველოს დააზიანებს და დაბუბას, იმის წინააღმდეგი ვიქნები, მაგრამ წინააღმდეგი ვიქნები ანალიტიკური შედეგიდან გამომდინარე, ჩემი ანალიზიდან გამომდინარე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ზედმეტს შეურაცხყოფით და რაღაც ზედმეტს მე ამას არ ვიკადრებ. და თქვენ წინა ვიდეოში გახსოვთ ხო რომ რამდენჯერ მაქვს რა თქვა მე თუ რაღაცა ზედმეტი მომივიდა და ემოციურად უცბად მითხარი აკაკი აპ ასე ნუ ლაპარაკობ გაჩედი დაშოშმინდი და მე ყოველთვის მივიღებ ამას იმიტომ რომ ნუ ახლა ადამიანები ვართ ხანის მაგრამ მე ყოველთვის მივიღებ ამას და ისევ და ისევ ვიძახი რომ ჩვენ ვართ მეგობრები მე რო ვიწყებ გამარჯობათ მეგობრებო გამარჯობათ ჩემო საყვარელ ხალხო ამას ტყუილად კი არ ვიძახი მე მართლა მეგობრულად და გულწრფელად ვარ და ამიტომ გაუფრთხილდეთ ერთმანეთს ჩვენი ხაზი არის ჩვენი ვიდეო არხების გოლების თავარი ხაზი არის გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და თუ არ გაუფრთხილდეთ და ახლა შენი რაღაცა ალექტი მომადე იქ მაგინე იგისა ნუ მე ვფიქრობ რომ ეს უკვე გადახრის ამავე გადახრის და რაღაცის ის არის მაგრამ ნუ რა ვქნათ ჩვენ მაგითვისაც მზათავად მაგრამ მე ისე და ისე მეურდები რომ ჩემი ყოველი ვიდეო რგოლი არის მეგობრობიდან და სიყვარულიდან გამომდინარე რატო რომ გვაქვს იმის ამბიცია რომ ჩვენ ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ მე ხშირად ჩემაგალიძე ვიძახი მიმდინარე პროცესები და მიმდინარე და გამომდინარე ვიძახი ამას და რა ვიცი ხა ცუდი ნამდვილად არაა და ისე და ისე მეურდები რომ ეს ცხოვრება არის ტირე საფრავზე რო არის დაიბადა ამ წელს დაიბადა მოკვდა ამ წელს და ტირე და ეს ტირე არ ჯობია ლამაზად და გემრიელად გავატაროთ ცხოვრება არის დაძაბულობისა და იმის გამო რომ შენ ასე ფიქრობ, ასე ფიქრობ, ფიქრო რას იზავი ხა ასე ფიქრობ, ეს იმას ყვანიშა, აი ისე და ისე მეურდები რომ აი გამოვიტანოთ ანალიზი ძალიან გთხოვთ ის აი არ დავიღლები ვიტყვი რომ მეგობრებო მე რასაც ვამბობ ძალიან გთხოვთ რომ ცოტა გაანალიზოთ არ მოგწოს მაგრამ ნუ თქვი ნებისმიერ ნებისმიერ მიმდინარეობა ნებისმიერ ფიქრებს მოусმენ და შეძლებს დაგვარად უპასუხებ მეგობრებო, მგონი ბევრი ვილაპარაკე და მოდი ისე პოლიტიკური ანალიზი გავაკეთოთ. მე წეღანას თქვი რომ ისევ დავიწყე ვიდეოების დადებას დავიწყებ. რატო? იმიტომ მართლა მოვეშვი. მართლა დაძაბული ვიყავ, იმიტომ მეგონა ძალიან გაგრძელდებოდა ეს ამბავი, მით უმეტეს ახლა ირანი პიტაპირ თქვათ რა, თავის ისლამიდან და თავისი სარწმუნოებიდან გამომდინარე გადახრებია თუ არა გადახრები, მაგენის ყველაფერზე წავლენ. აი უკვე ამერიკაშიც უკვე ტერორისტული აქტები ჩაატარეს. აგერ ეხაში უშინ უკვე აფეთქეს ირანის მომხრეებმა რაღაც ორი კაცი დაიღუპა. ეხლა ძალიან დიდი ძალა მიადგა ხო ეს ამერიკის სახე და იბომბება. ეხლა ირანის რა თქმა უნდა ბომბავს იქ სხვა მუსულმანურ ქვეყნებში სადაც ამერიკული ბაზები იმას ბომბავენ. ცუდი სიტუაცია, კაი სიტუაცია ნამდვილად არის. ისრაელს ბომბავენ, მიდის ბრძოლა და მე მეგონა რომ
ძალიან გავცეთდებოდა ეს, ძალიან გაგრძელდებოდა, მაგრამ ამერიკამ რატო გააკეთა, როგორ გააკეთა, ამაზე ბევრი აზრია, კი დემოკრატიისა და ეს ირანის მთავრობა რო არ მოხსოვს თავისი ისლამური მიმდევრობით და ამით მიმდევრობით, მაგრამ საერთო ჯამში მაინც მოიცით ყველაფერი თან არის დაკავშირებული. მოგეხსენებათ, ირანი ისეთ გეოპოლიტიკურ ადგილას არის, რომ აი ყველა მაკავშირებელი ძალა და გზები ჩინეთიდან, ჩინოეთიდან ყველაფერი მანტრიალებს და მოგეხსენებათ პოლიტიკა ეკონომიკაზეა დამყარებული და პლუს ნავთობი ძალიან დიდი მარაგი აქვს და ეხლა ეს ჩემი აზრი ეხლა ბევრი არ დამიწყოს ამათი მე ჩემს ვიძახი რომ აქ არის ნავთობის ამბავი ეს ამერიკა შეუვარდება ხელში ეს გლობალურ პოლიტიკას ნავთობის ეს მაკონტროლებლები გახდება როგორც ახლა ვენესუელაში ჩაატარა ოპერაცია მთავრობა თითქოს არ შეცვალა მაგრამ ის რაც უნდოდა რომ ეს ნავთობის კონტროლი ამერიკის ხელში ჩავარდნილიყო ვენესუელაში მოახერხა ამის გაკეთება უნდა ირანში აქ ახლა მეორე მომენტიცა მოგეხსენებათ ისრაელი და ირანი გადაკიდებული მტრები არიან და ახლა მე უსმენ ხოლმე ახლა საშუალება მაქვს ფოქსი უსმენ და აი აქაური ებრაელები გახარებულები არიან იმიტომ აღსრულდა ის რაც 48 წელი ებრაელები ოცნება რომ 48 წელი რატო რამდენი ხანი ახლა ისრაელი სახელმწიფო არსებობდა მაგენი სულ ამერიკას უჩიჩინებდნენ რომ ირანი დასანგრდნობია ირანი დასანგრევია სულ მაგას იძახიან და ეხლა ებრაელებს არიან უხარიათ და ტრამპს აღმერთებენ იმიტომ რომ ერთადერთი ისეთი პრეზიდენტი აღმოჩნდა ვინც აი გადამწყვეტი მომენტი გადამწყვეტი ტიპიაო და ირანს დასხო ნუ მე იმას გეუბნებით რასაც უსმენ თავისთავად ახლა იმ სიღრმეში მე ვერ ჩავარ რატო ირანი და ისრაელი რატო არიან ერთმანეთში გადაკიდებული მაგრამ ფაქტია რომ ირანი სულ იმუქრებოდა ისრაელის განადგურებაზე და ნებისმიერი ახლა ებრაელი რომ გააჩერო ისრაელის მოქალაქეა გეტყვის რომ აი სულ გვემუქრებოდა ეს ირანი და აბა რა უნდა გვიქნება რა უნდა ექნა რა უნდა დაერთხვა და ნუ ეს რო პოლიტიკური ამბებია მაგრამ ფაქტია რომ ახლა ბევრი ისე ეძახის რომ ებრაელებმა ისრაელმა აიძულა ებრაელმა ლობმა მოახერხა რომ ტრამპი დაეთანხმა და დაეწყო ეს ომი ну ასია თუ ისე ეს ბევრი ვერსიებია ამის ანალიზი მე ხლა არ წავარ მე უბრალოდ იმას ვამბობ რაც არის ну თავისთავად ახლა ფაქტია რომ რუსეთი და ჩინეთი გაისუსნენ აქ ახლა რუსეთიც ხო იცი როგორი ქვეყანა აქ შეიძლება ახსნა რომ რუსეთი ხო ისედაც იზოლირებულია ისედაც სანქციებშია და რეალურად რომ დაფიქდე გასუსურია იმიტომ რომ ახლა ავტობის ფასები აიწევს შეზღუდვები წავა ირანიდან და ამასობაში რუსეთი თავის ნავთობს გაყიდვის და ისარგებლებს ამ ფასთა სხვაობით. თუმცა ახლა ბირჟაზესაც უყურებ ამ საფონდო ბირჟებზე ნავთობის ფასმა აიწია და მიდის ეს ეკონომიური პროცესები მე ირანმა გადაკეტა ის რაღაც სრუტელურესა და მთელი არაბული ქვეყნების ნავთობები მოდის და ნუ წავა ეს ეკონომიური კოლაფსი. ნუ ამაზე მე ალბათ ჩვენ მე კიდე ვილაპარაკებთ, მაგრამ რატო დავიწყე მე კიდე ამ ვიდეოების განახლება უკვე ირანი ხო შეიცვალა ის ხომეინი ხო მოკლეს და შეიცვალა სხვა პიროვნებით და უკვე ნიშნებს აძლევენ რომ ტრამპს და ამერიკის მთავრობას ეუბნებიან რომ მოდი ჩვენ სათავარდო უკვე ვილაპარაკოთო და ეს უკვე კაი ნიშანია და მეც უკვე ხურდაცქვეტირი ველოდებოდი ამ ამბავს და აქედან ამერიკამაც მე თანხმობა უთხრა მიდის რაღაც უკვე ნიშნებია იმის რომ მოლაპარაკებები წავა და კიდე რატო გამიხარდა მე რომ მოგეხსენებათ ქეითი ჯარი თუ შევიდა ომს იგებს ქეითი ისინი რა ქვია ქეითი სამხედრო ჯარები ხო როცა შევა ჯარი და ეს მაგრამ ამერიკამ უკვე პირდაპირ განაცხადა რომ ის არ აპირებს
ჯარის შეყვანას ის დაიწყებს აი ესეთი საჰაერო დარტყმებს და On US 82 East. ავიაციით უნდა ეს ომი აწარმოოს და უკვე მან უკვე მოვეში, იმიტომ რომ მართლა ეხა ეს მთელი ის რომ დაიწყოს, არ ვიცი ეხა ხვალზე რა იქნება, მაგრამ მე ჩემებურად ჩემ ფიქრიდან გამომდინარე, უკვე ეს ჩვეულებრივი ნამდვილად არ არის ეხა ამხელა რაკეტები მეებს რო ისვრიან, მაგრამ აი სახმელეთო ჯარი და ის თუ არ შევიდა და აი ესეთი ისე მეები დაიწყეს უკვე, თან მე ირანმაც უკვე მოლაპარაკებაზე თანხმობა რო განაცხადა, ეს უმეტეს ნიშნავს რომ ეს ჩაცრება კი იქნება. არ ვიცი ეხა თუ წავიდა ტერორისტული აქტები და ის წავიდა რაღაცეები, მაგრამ საერთოდ ჯამში მაინც უკვე შეგვიძლია რომ ყოველ შემთხვევაში თლათ ისეთი საგანგაშო და საუბედური შინელი ამბები არ მოხდება და მეც ებადა ჩემ თავს ხდება მივეცი რომ ვიბრივად განვაგრძოთ ეს ჩვენი ვიდეო რგოლების დადება. მინდა ცოტა რამ საქართველოს შესახებაც თქვა, ეხლა ზოგჯერ არის ხოლმე რომ აი მისი მხარეგად, ამის მხარეგად მეგობრებო, ჩვენ ირანი საქართველოდან არის დაშორებული სულ 300 კილომეტრია რა. მე ირანში ერთი 5 ჯერ მაინც ვარ ნამყოფი რა. აი სომხეთიდან, მაშინ ლილოდან მომხდა, მაგრამ აი მე ისევ და ისევ ვიძახი რა. ჩვენი ყველა მეფეები და ჩვენი წარმატებული მეფეების პოლიტიკაში წარმატებას განაპირობებდა სიმშვიდე და სიწყნარე და ლავირება. აი ახლა მე ირანის მხარესა ვარ, ამერიკის მხარესა ვარ, იქ მიტინგებს აკეთებენ, ამას აკეთებენ, ნუ არ არის ეს სწორი. ჩვეულებრივი ამბავია, ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა. იმის მხარესა ხარ, ამის მხარესა ხარ, ასეთი გადავირე კინახავ, აი ზოგიერთები აი ნეტავი რა ქვია იმას. ამერიკამ დაბომბოს რა ქვია საქართველოს, რომ ჩვენ ეს ივანიშვილის მთავრობა მოიშოროს. აი ეს რა განცხადება, აი მითხარით რა. ეს არ არის რაღაც შიზოფრენიის მომენტი არ არის. ოღონდ ივანიშვილი არ დაენახოს და საქართველოს დაბომბოს. მე ხშირად ვამბობ და ბევრჯერ მითქვია, რომ თუ არ მოგწონს ეს მთავრობა, თუ არ მოგწონს ივანიშვილის მთავრობა და მეც ბევრი რაღაცა არ მოგწონს, მაგრამ არის დრო ბიბლიიდან გამომდინარე, რომ ყველაფერს აქვს თავისი დრო. დაელოდე, არჩევნებით მოუგე. არა, იმის უნდა გავაკეთო, ნუ არ გამოდის ეხლა ასეთ ადამიანს როგორ უნდა მივცე მე ხმა? და ბევრი ახლა ოპოზიციაში რო არიან, რო იცხრა, აი ნეტავი ჩვენთან მოხდა, აი მაგალ ვენესუელაშიც რო ამერიკამ რო წაიყვანა ეს რა ქვია, მოიტაცა პრეზიდენტი მადურო, მაშინაც ნეტავი ივანიშვილი მოიშოროს, ის მოიშოროს და არ ვიცი. არ მესმის რა, ნუ რასიზა, ნუ არ მესმის და იმედი ეხლა ასეთი ჩემი გამონათქვამის გულისთვის, ნუ ადამიანს რომელსაც მინდა იყოს შვიდობა და სიწყნარე და საქართველოში არ იყოს არეულობა, რუსისტა და პუტინისტად არ გამომაცხადებენ. ნუ ეს ისე ძველი იქიდან გამომდინარე, მაგრამ ჩვენ ვამბობთ იმას, რაც არის და როგორც არის. კიდევ აი ახლა ჩემ კომენტარებში იყო ასეთი გაუმარჯოს ამერიკას, ამერიკა გადამჩენი ჩვენი და აი მაშინ ასე გავაკეთო ხარ, რეალურად ვიფიქროთ რა. ეხლა უკვე არიან ტიპები, რომ ამერიკას ყველაფერში ამართლებენ. ეხლა ირანის ომში ამართლებენ, ყველანაირად ამართლებენ, მაგრამ რუსეთი რო შევიდა უკრაინაში, იმას არ ამართლებენ. რატო? იმიტომ რომ ირანის რაში საქმეს რომ მივიდეს ამერიკაც არ იქცევა, ხო? ხო და რო ვამბობ ეს არა ქრისტიანული, არა ხო, ერთი კომენტარში იყო რომ აი შენ ვიძახიო არა ქრისტიანულიო, აბა როგორო ქრისტიანულიო, ამერიკაზე მაგარი ქრისტიანული ქვეყანა არ არსებობს და გაუმარჯოს ამერიკა და ის სატანები და ის მუსულმანები ეს უნდა გაანადგუროს. და მეოთხე მეუბნები მეგობარო, ეს არ არის ქრისტიანული და აქედან შენ არ ახარ ქრისტიანი, შენ რა იცი და ბიბლიიდან რაღაცა მაგალითები მოყავს და მეოთხე მოდი კარგად წაიკითხე, კარგად გაანალიზე და მე ლაპარაკე, ნუ
საბედნიეროდ ასეთი ადამიანი არ შემეწინააღმდეგა, მაგრამ მაინც ეს ზიზღი და ეს რომ მოდის იგრძნობა და რა ვიცი ახლა ზიზღი და პირი და ჩუბი და იმით და ამით მოქმედება არ მართდება, ესეც ფაქტია. რა ვიცი აი მეგობრებო, აი ახლა ეს პოლიტიკური ანალიზი გავაკეთე თუ არ გავაკეთე, მაგრამ ჩვენ ყოველთვის იმის მომხრევად რომ იყო შვიდობა, სიწყნარე სიმშვიდეში გვარდება ყველაფერი. ეხლა ამერიკანო დიდი ქურდია და ქურდულად გაურჩია ირანს საქმე, ეს ხო ფაქტია, მაგრამ მეორე მხრივ ის ირანს შენ ასაკი ის თავისი ცხოვრობს იქა და თავის იმაში მოიხარშ, მაგრამ დემოკრატიის სახელით რო გამოდის და იმას რო ამბობს და ამას რო კნავს და იმას რო კნავს, არ არის მართალი, მაგრამ ამასაც ბევრი ვერ გაიგებს. ეხლა თუნდაც ახლა მაგალითად ეხლა ამერიკამ გამოაცხადა რომ ეხლა კუბას მოაგვარებს, მერე პანამაში წავა, მერე გრენლანდიაში წავა და აი მაშინაც უკვე ამერიკა მაგარია და ქრისტიანული ქვეყანაა. და მერე იტყვიან რომ მატერიალური და ფინანსური მოქმედებიდან არ მოქმედებს ქვეყანა. რა ვიცი. მაგრამ უცბად გამოჩნდება ალბათ ადამიანი, მაგრამ იმედი არ გამოჩნდება. მაშინ რა გინდა ამერიკაში, ბიჭო, ამერიკაში ყველანაირი ხალხი ცხოვრობს. ასეთი თავისუფალი ქვეყანა ჯერჯერობით არსად არ არის მთელი მსოფლიოს იმაში და ეს იმას ანიშნავს, რომ აქ ყველა ტრამპისტია და ყველა ის არის და ესე ჯერ მარტო ერთ-ერთი იმდენი ეკლესიები და იმდენი სარწმუნოებრივი ხალხია, მაგრამ პოლიტიკაა ეს გამომდინარე, მაგრამ აი ეს არა სწორი იარლიკების მოკერება ალბათ ისევ და ისევ იქიდან არის, რომ ადამიანებს ნათქვამიდან, ჩემი ნათქვამიდან აზრი ვერ გამოაქვს, მაგრამ მომენტებში კი წყის ხოლმე იცი რაღაცა კი ვცდილობ, რომ რაღაც მეგობრულად, რაღაც ანალიტიკურად, ანალიზურად ვილაპარაკო, მაგრამ მაინც სამწუხაროდ ისევ და ისევ მეორდები და ისევ და ისევ ვთხოვთ მეგობრებო, რაღაცას რო ვიტყვი ანალიზიდან გამომდინარე, ძალიან ვთხოვთ იარლიკებს და უსამართლო იარლიკებს მოვაკეროთ. ჩვენ ვიღებთ იმას, რაც არის, როგორც არის, ჩემ მაგალითზე და თქვენ დაგიტოვეთ ფიქრის საშუალებას და მოქმედების საშუალებას, მაგრამ აი ეს იარლიკების მოკერება არ არის სწორი რა, არც ქრისტიანულია, არც კაცურია, არც ვაჟკაცურია, არც ხალურია და არა ადამიანურია რა. ნუ კარგით მეგობრებო, არ მინდა ეხლა ასეთი იმით დავამთავრო ჩვენი ვიდეო როლი. იცით, რამდენიმე ვიდეოები მაგ გადაღებული, ცოტა 2-3 დღის თქვენ იცით ჩემი პრინციპი ლუფტით და შევეცდები სამშაბათობით ერთი კვირის ამბავში გავნიხილოთ ეს პოლიტიკური მიმდინარე პროცესები და რაც თავარია ერთმანეთს გაუზიაროთ მეგობრობა, სიყვარული და დიდი სიტყვებით ვიტყვი რომ გაუთხიდეთ ერთმანეთს. აუთხიდებით ერთმანეთს, ღმერთი იქნება ჩვენთან, ჩვენ ვიქნებით ღმერთთან და ყველაფერი იქნება აი ასე. კარგად. კარგით აბა მეგობრებო, დაგემშვიდობებით. იმედია შევხვდებით მომავალ საინტერესო ვიდეოებში.